პროექტის განხილვა არ მომხდარ საჯაროდ, აი რაღაც საჯარო განხილვა ქვია, ხოლო რამოდენიმე საჯარო მოხელეს დაუძახენ და რაღაც განხილვის იმიტაცია მოაწყვეს. თქვენ ხედავთ ამ სანაპირო ზოლზე არ არის ხარცველობილი კი 21 საუკუნეში არ არის ადაპტირებული შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისათვის. თქვენ თუ დააკვირდებით ამ სანაპირო ზოლს ნახავთ რომ უკვე ამორტიზირებულია ის შენობა ნაგებობები და ბოძები რომელიც ჯერ კიდე ჩაბარებული არა აქვთ. ზღვის სანაპირო ზოლზე ყველა ბოძი არის დაჟანგული, ასე თქვა კოროზია მედეგი მეტალისგან არ არის გაკეთებული და თქვენ წარმოიდგინეთ ზღვის სანაპირო ზოლზე ბოძები დამონტაჟებულია არაგალვალიზირებული მეტალისაგან. ახლა მე მაგაზე კომენტარს აგაკეთებ, იმით რომ საქმე21 საუკუნეში ამას ლაპარაკის სულელია ჩემი აზრით და ვიცი გაკეთებული არის თვითონ გააკეთეს რაღაცები მაგრამ რაც გააკეთეს უხარისხოდ ისიც იშლება და უჭდება და კარგი იქნება თუ ვინმე ამას მიხედავს და ასე დარიროა ქალაქი ფოთი არ არის იმდენად დატვირთული გასართობი ადგილებით და ეს მაინც რადგან საფხულია და აქტუალური თემაა სხვასთან დაკავშირებით ეს ზოლი მაინც იყოს მოწესრიგებული. ძალიან დიდი ფული ამასთან დაკავშირებით შეჭმული თუ გამქრალი ეს აუდიტის დასკვნაც არსებობს ამასთან დაკავშირებით. ერთ სანაპირო ზოლი გვაქვს მალთაყვის ზოლი და იქაც ვერ გაისეინებს ადამიანები. ისიც მოუწესრიგებელია, გაუკეთებელია და როდის გაკეთება ამას ნატრობს ელი ახალგაზრდობა. ხო, ერთი რამ მაინც გაუკეთონ, რომ ახალგაზრდებმა სამხოლობით მაინც გაისეინო ნორმალურად და ამ ტვერში და სუნში არ იყვნენ, რაც ფოთისთვის ძალიან პრობლემულია.